რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ხვალიდან 3 ივლისიდან იწყება საგამოსტო პროცესი და საგამოსტო პროცესი იწყება ერთიანი ეროვნული გამოსტებით, კონკრეტულად კი აბიტურიენტები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოსტას ჩააბარებენ. ნინო ჭუმპურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში შეფასებისა და გამოსტების ეროვნული ცენტრის ქართული ენისა და ლიტერატურის ჯგუფის წარმომადგენელი. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, და დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მეც მოგესალმებით და სიამოვნებით დაგიზიარებთ გამოცდების წინ რაღაც რჩევებს და ჩემს დარიგებებს, ასე ვთქვათ, აბიტურიენტებს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე გამოქვეყნებული არის უკვე რამდენიმე კვირა თქვენი ჯგუფის მიერ მომზადებული რჩევები და რეკომენდაციები. ჩვენ არაერთხელ ყავდნენ სტუმრად თქვენი ჯგუფის წარმომადგენლები. მოდით კიდევ ერთხელ გადავხედოთ მათ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ აბიტურიენტებს, თუ რა უნდა გაითვალისწინონ მათ უცხოელოდ საგამოცდო პროცესის დროს. პირველი და მთავარი რეკომენდაცია არის, რომ ისინი ყურადღებით უნდა გაეცონ თითოეული დავალების პირობა და ზედმიწევით შეასრულონ მითითებები. აი ესეთი ამით იწყება ეს რეკომენდაციები, ანუ ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, ხო, ქალბატონო ნინო? დიახ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება მიაქციონ დავალების პირობას და ზედმიწევით შეასრულონ მითითებები აბიტურიენტებმა უშუალოდ საგამოცდო პროცესის დროს? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგჯერ არ კითხულობენ გულდასმით პირობას და რედაქტირების დავალების შესრულებისას მაგალითად იწერენ შეცდომებს. ასეთი დავალება შესრულებულად ვერ ჩაითვლება. აუცილებელია, რომ გადაწერონ ტექსტი, გადაწერონ ისე, რომ გაასწორონ დაშვებული მორფოლოგიური, ორთოგრაფიული და სინტაქსური შეცდომები, ასევე პუნქტუაცია მოაწესრიგონ, იქ გამოტოვებულია პუნქტუაციის ნიშნები და დასვან სათანადო ადგილას და გამოასწორონ სტილისტური ხარვესი. სხვა მხრივ, შინაარსში ცვლილება არ უნდა შეიტანონ და რამდენჯერმე გადაიკითხონ მათ მიერ შესრულებული ტექსტი, რომ არ გაეპაროთ თვითონ რაიმე შეცდომა და დასანანი იქნება, რომ დაშვებული შეცდომები იპოვონ და თვითონ დაუშვან რაიმე სიჩქარის გამო ან ყურადღებობის გამო. ეს რაც რედაქტირების დავალებას შეეხება. შემდეგი დავალება მოგეხსენებათ არის წაკითხულის გააზრება და წერითი დავალება. აი ამ დავალების შესრულებისასაც ასევე სჭირდება დიდი ყურადღება. ორი დავალება არის შემოთავაზებული, ორი ტექსტი და უნდა აირჩიონ ერთ-ერთი. ეს არის ან ნაცნობი განდლილი მასალიდან ტექსტი, ან ის, რაც საპროგრამო მასალით არ არის გათვალისწინებული. ამ ორიდან უნდა აირჩიონ ერთ-ერთი და შეასრულონ მასთან დაკავშირებით წაკითხულის გააზრების კითხვები, შემოხაზონ ის, რაც მათ გონიათ სწორი და შემდეგ დაწერონ წერითი დავალება. აი ამ პასუხების შემოხაზვისას თუ აღნიშვნისას ჯრით უნდა აღნიშნონ შესაბამის გრაფაში, თუ შეცდომა მოუვათ, უნდა გამოქონ, მთლიანად გააშავონ გრაფა და მერე სხვა გრაფაში გააკეთონ X-ი აღნიშვნა. ყოველი კითხვაზე პასუხის გაცემის წინ უნდა მიუბრუნდნენ ტექსტს, იმიტომ რომ არენდონ თავიანთ მახსოვრობას. აი წაიკითხა ერთხელ ტექსტი და მერე უკვე დაიწყო პასუხების გაცემა, ხო? ყოველ კითხვაზე მიუბრუნდნენ ისევ, რომელ ადგილას არის ამისი პასუხი, გადაამოწმონ თავიანთი ვარაუდი და თავიანთი პასუხი კიდევ ერთხელ. ამ კითხვებზე სავარაუდო პასუხები არის შემოთავაზებული, ამ დავალების შესრულების შემდეგ უკვე იწყებენ წერით დავალებას. ქალბატონო, აქვე გკითხავთ თქვენ საგამოცდო დროის შესახებ. 3 საათი არის, ხო, მოცემული საგამოცდო? დიახ. რა თქმა უნდა, იქ ყველა ოთახში კიდია საათი და უნდა აკონტროლონ დრო, რომ არ ვთქვათ, ზედმეტად არ იყვნენ დამშვიდებული, რომ კი ასწრებენ და ამ დროს ვერ ასწრებდნენ, მაგრამ სავსებით საკმარისია ეს 3 საათი. არ იღელვონ, მშვიდად გადაწერონ პასუხების ფურცელზე თავიანთი და შესრულებული დავალებები და ყურადღება მიაქციონ, რა თქმა უნდა, ენობრივ მხარეს თხზულების დაწერისას.
პრობლემა უნდა გაიაზრონ კარგად და გაანალიზონ და სათანადო არგუმენტები უნდა ჩამოაყალიბონ ლოგიკურად. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია თუ მოხართ ამ პრობლემასთან დაკავშირებით. რომელიმე მაგალითი ლიტერატურიდან, ან ნანახი ფილმიდან, ან ისტორიული ამბიდან ახსენდებათ რაღაც, მაგრამ თუ ასეთი რამ არ ახსენდებათ, მაშინ იმშველონ ზოგადად პრობლემაზე, იმიტომ რომ ზოგჯერ ნაწალადევად მოყვანილი არგუმენტი პირიქით უფრო აფუჭებს საქმეს. ნაწილი არ უნდა იყოს 150 სიტყვაზე ნაკლები, თორემ ენობრივად არ შეფასდება. ხელწერა უნდა იყოს გასაგები, რომ შეეძლოთ გამოცდილებს წაიკითხონ, თორემ თუ ვერ წაიკითხეს, ის ადგილიც რა თქმა უნდა რჩება გაუთვალისწინებელი. კაპიტანი, აქვე გკითხავთ, აი პასუხების ფურცელი ახსენით თქვენ და ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ სტუდიიდან. პასუხების ფურცლებზე მუშაობა, რა უნდა გაითვალისწინონ, იგივე იქ არის ველები დასაცველი, რა შემთხვევაში არ სწორდება ნაშრომი. აი ხო, ესეც ამ მნიშვნელოვანი საკითხი არის. არ სწორდება ნაშრომი, როდესაც საერთოდ შეუძლებელია წაკითხვა ნაწერის ამ შემთხვევაში. თუმცა ასეთი ძალიან იშვიათად შეხვედრია. არ სწორდება ენობრივად თუ 150 სიტყვაზე ნაკლებია. და საერთოდ გამოყოფილი ადგილი არის სრულიად საკმარისი, მათი თვალსაზრისის გადმოსაცემად. და ძალიან დიდ ტექსტებს მოერიდონ, იმიტომ რომ თუ არ დაეტია იმ გამოყოფილ ადგილას, სხვაგვარად წარმოდგენილი ამის წაკითხვა. ეს არის კიდევ რაიმე ტექნიკური დეტალი. ტექნიკური ხასიათის არის, რომ წაკითხულის გააზრებისას არის გამოყოფილი გრაფები და იქ უნდა იქით აღნიშნონ მათვის მისაღები პასუხი. და თუ შეცდომა მოუვათ, გაამქონ საერთოდ და ახალ გრაფაში გააკეთონ აღნიშნა. ეს არის ტექნიკური ხასიათი, სხვა არაფერი. კაბატონინო, რამდენად მნიშვნელოვანი არის, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ხო? აი ვთქვათ, იმ პირობისე, კიდევ ერთხელ მინდა მიუბრუნდე ინსტრუქციის გაცნობას და დავალების პირობას, იმიტომ რომ სამწუხაროა, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ხშირი არის შემთხვევები, როდესაც აბიტურიენტი არ კითხულობს და არ ეცნობა ამ ინსტრუქციას და კონკრეტულად დავალების პირობას. კიდევ ერთხელ მნიშვნელობიდან გამომდინარე მინდა მიუბრუნდე ისევ და ისევ, ანუ ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი რეკომენდაცია. მე მგონია, რომ ვინც სერიოზულად ემზადება გამოცდისათვის, იმას წინა წლების ტესტები აქვს ნანახი და აი ამ სტრუქტურას ტესტისას უკვე კარგად იცნობს. ამიტომ მგონია, რომ აბიტურიენტები მომზადებაში სწორედ ეს იგულისხმება, რომ წინასწარ გაეცნონ ტესტებს და ივარჩიშონ იქ, რაც არის შემოთავაზებული იმის მიხედვით. ახლა თუ ვთქვათ, აი მე რაც მინდა ვურჩიო, ეს არის, რომ წაკითხულის გააზრების დროს აუცილებლად მიუბრუნდნენ ტექსტს. ყოველი კითხვაზე პასუხის გაცემის წინ ტექსტში გადაამოწმონ და არენდონ თავიანთ მახსოვრობას. რაც შეეხება მხატვრული ტექსტის ანალიზს და იმ პრობლემის ანალიზს, რომელიც არის შემოთავაზებული, იქ გაიხსენონ ნასწავლი მასალას, ვთქვათ, ნანახი ფილმების, ისტორიიდანაც რაც გაახსენდებათ არგუმენტაციისათვის და თავიანთი არგუმენტების ლოგიკურად ჩამოსაყალიბებლად. თუმცა ისევ ვიმეორებ, რომ აი ნაზალადევი არგუმენტის მოყვანა ჯობია ზოგადად პრობლემაზე იმშველოს ადამიანმა, თუ არ ახსენდება, ვთქვათ, რაიმე პარალელი. თქვენ მაქსიმალურად ერიდეთ შაბლონებისა და ტრაფარეტერების ლიტერატურული, ისტორიული და სხვა სახის მაგალითების თვითმიზნურად გამოყენებას. აი ესეც გაქვთ რეკომენდაციაში მოცემული. კი, იმიტომ რომ ხდება ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ხდება ესეთი დაზეპირებული ფრაზები, ზოგადი მსჯელობა, ვთქვათ, პრობლემის შესახებ, რომ ასეც ფიქრობენ, ისეც ფიქრობენ და რაღაცა შუალედურის არჩევა, მოკლედ ეს ესეთი ზოგადი ფრაზები, არაფრის მონცემი, რომელიც ტექსტთან არ არის უშუალოდ დაკავშირებული და არ არის ლოგიკურად
იმ საკითხთან დაკავშირებული, რომელიც არის შეთავაზებული განსახილველად, ძალიან ცუდ შაბეჭდილებას ტოვებს და არ იმსახურებს, რა თქმა უნდა, კარგ შეფასებას. ყველა დავალებას შევეხეთ, ხო? მე მგონი აი იმ ზოგად რეკომენდაციებს, რომელიც ჩვენ ხა წინა მომზადების პერიოდში უკვე მომზადებულები არიან აბიტურიენტები და წარმატება ვუსურვოთ მათ კიდევ ერთხელ, აი თქვათ, რა შეიძლება დავამატოთ იმ ჩვენს რეკომენდაციას, რომელიც უშუალოდ საგამოცდო პროცესს შეეხება და აქვე კიდევ ერთხელ დავამატებთ, რომ აუცილებლად გაესწრონ იმ ინფორმაციას, რომელიც საგამოცდო ბარათზე არის მოცემული და გამოცხადდნენ საგამოცდო ბარათზე თითებულ დროს საგამოცდო ცენტრებში, რომ არ დაიგვიანონ, იმიტომ რომ დაგვიანებული აბიტურიენტები, როგორც შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ყოველწლიურად აცხადებს, გამოცდაზე არ დაიშვებიან. თუ გვაქვს კიდე რაიმე ტექნიკური ხასიათის რეკომენდაცია, რომელიც ხასიათის არ არის, მაგრამ აი რედაქტირების დავალების შესრულებისას მინდა გაითვალისწინოთ, რომ ერთ წინადადებაში აუცილებლად იქნება ვთქვათ ორი ან სამი შეცდომა. შეიძლება შეგვდეთ წინადადება, რომელშიც შეცდომა არ არის დაშვებული და შეიძლება შეგვდეთ წინადადება, რომელშიც არის პუნქტუაციური შეცდომა, ვთქვათ მორფოლოგიური, ორთოგრაფიულიც და სინტაქსური ხარვეზიც. ასე რომ აი ყურადღებით, დაკვირვებით შეასრულონ ეს დავალება და ეცადონ, რომ თვითონ არ დაუშვან რაიმე მექანიკური ხასიათის შეცდომა, იმიტომ რომ ესეც აკლებს ქულას, რა თქმა უნდა, რედაქტირების დავალების შესრულებისას. სხვა მხრივ უსურვებ ყველას წარმატებას და შემდგომ გამოცდებშიც და ხვალინდელ ზეგინდელ გამოცდაზეც, რა თქმა უნდა. ხანგრძლივობა არის 3 საათი, ტესტის მაქსიმალური ქულა არის 60, დრო არის საკმარისი იმისათვის, რომ ყველა დავალების შესასრულებლად ეყოთ, ხო? რა თქმა უნდა, კი, ნამდვილად საკმარისია, ოღონდ მაინც აკონტროლონ ეს დრო და გამოიჩინონ, თქვათ, მეტი ყურადღება და თქვათ დაკვირვება და მობილიზებულები იყვნენ, რაც შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, შეგახსენებთ, რომ ეს იყო ჩართვა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრიდან, პირდაპირ ეთერში გვერდებოდა ნინო ჭუმბურიძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქართული ენისა და ლიტერატურის ჯგუფის წარმომადგენელი და ჩვენ საუბრობდით იმ ბოლო წინ წინა საგამოცდო რეკომენდაციებზე, რომლებიც უნდა გაითვალისწინონ აბიტურიენტებმა და მთავარი და ძირითადი რეკომენდაცია არის ის, რომ ისინი ყურადღებით უნდა გაესწრონ თითოეული დავალების პირობას და ზედმიწევნით შეასრულონ მითითებები და გარდა ამისა, ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, რომ 3 საათი არის საგამოცდო დრო, ეს დრო სრულიად საკმარისი არის იმისათვის, რომ მათ ყველა დავალება შეასრულონ. ვუსურვებ წარმატებას აბიტურიენტებს და შეგახსენებთ, რომ გამოცდები 3 ივლისიდან ერთიანი ეროვნული გამოცდით იწყება და პირველ გამოცდას აბიტურიენტები ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარებენ.